სტრესი. კი ბატონო. რა გახსენდებათ ამ სიტყვაზე? Ну, ამ სიტყვის გაგონებისთანავე ალბათ ნეგატიური ემოციები მოდის. ყოველთვის ვცდილობთ რომ თავიდან ავერიდოთ სტრესები, მაგრამ შეუძლებელია ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ისინი მაინც არსებობენ. მაგრამ ახლა ჩვენს ბაყურებლებს გავაკვირვებთ იმით, რომ გეტყვით რომ არსებობს სტრესები, რომლებიც მეტნაკლებად კარგიც არის ჯანმრთელობისათვის. მართალი ხარ თიკა. ანუ არსებობს ორი ტიპის სტრესი, ეს არის ანუ უარყოფითი, დადებითი, ანუ ფსიქოლოგებს ამ ტერმინიც აქვთ მიმიჭებული, ანუ უარყოფითი სტრესი, ეძახიან დისტრეს. და ის ანადგურებს ადამიანის ორგანიზმს, უკვე ითევს მას ბრძოლის უნარიანობას, მივად არის რაღაცა შფოთვის, დაღლილობის შეგრძნება, უძილობა, ესე რომ დავარქვათ. ადვილად ადვილად გაღიზიანება და პოზიტიური ძაგ სახელი პოზიტიური სტრესი. ხო, ეუსტრესი. აუ, ეუსტრესი რა უცნაურია. არ ვიცოდი, ვიცოდე დღეიდან. აუ, ეუსტრესი. და ანუ დისტრესის დროს, ანუ ეს ემოციური ფონი, თქვა, შეიძლება გადავიდეს უკვე ფიზიკურ, ანუ სომატურ ჯანმრთელობაზე და გამოვლინდეს, ანუ დაუშვათ წნევის ცვალებადობით, ანუ მუდმივი ჰიპერტენზია, მაღალი წნევა, ან პირიქით დაბალი, კუნთების ტკივილი, ეს მიალგიური, შეიძლება იყოს ახდეს თავის ტკივილები, ყუჩლაწლავის ტრაქტის ფუნქციონირების მოშლა და ანუ მაგალი ბევრი უარყოფითი რამ. მოკეთე, აი ამ ყველანაირ სტრესზე პასუხისგებელია ესეთი ჰორმონი, რომელსაც ჩვენი თირკმელზე და ჯირკვალი გამოყოფს, ეს გახლავთ ადრენალინი, იგივე ეპინეფრინი. და მოკეთ, აი ადრენალინი ხო კარგია, თუ ცუდია? ხო და აი კარგი სტრესის დროს ზუსტად აი კარგი რაოდენობით გამოიყოფა ეს ჰორმონი და მინდა გითხრათ რომ აი სწორედ აი ამის გამო ხშირდება სუნთქვა, ანუ სუნთქვა არის გახშირებული, არის გულისცემა არის აჩქარებული, აი გუზბამს ეძახიან, ანუ გუზბამსები რომ მოიწევა. მინდა აი ქართულად ტანში ჟრუანტელი რომ დაგივლის, ანუ აი აი მე კარგები მგონია რომ ეს ყველაფერია კარგი. ანუ კარგია, კი, გეთანხმები აბსოლუტურად. ზოგადად აი მარტივად რომ ახსნათ ჩვენ მაყურებელს რომ უთხრათ, ნუ აი ადამიანი ასეთ მდგომარეობაში, ну, უფრო ანუ კონცენტრირებული უფრო მეტად ენერგიით სავსე და ანუ უფრო ფხიზლდება და მზად არის ნებისმიერი მოქმედების შესასრულებლად. მე მივხვდი, მე მგონი, იცი როგორ სტრესებზე ყოფი შენ? აი რაღაცნაირად მარტო ეიფორიას რო იწევ შენში რაღაცნაირ აფორიაკებას, ოღონდ აი მაგალითად აი მასე როცა მიდიხარ და ну магдос გარკვეული მშილი რაოდენობით გამოიყოფა ხო აი არა მაგარია კარგი სტრესი ანუ რაღაც გამოცდაზე რო გამოცდაზე რო გადიხარ რაღაც შეჯიბრისთვის რო ემზადები სცენაზე რო გადიხარ პირდაპირ ეთერში რო შედიხარ რადგანაც საუბრობთ კარგ სტრესზე და მეც კარგ ხასიათზე ვარ ამიტომ როგორ შეიძლება კარგი სტრესი კარგ ხასიათზე მოგიყვანოს მაგრამ სწორედ აი ამ ჭრილში განვიხილავ დღეს სტრესს და გვიერთდება ადამიანი რომელიც აი რაღაცნაირად ეძებს კიდევაც ესეთ სასიამოვნო სტრესებს და როგორც ამბობს ხშირად არის ხოლმე ამ განცდებით მოწონს და მოდით მისგან მოვისმინოთ პირადად ისტორიები რაში პოულობს ასე თქვა ამ კარგ სტრესებს და როგორ იფორიაქებს გულს და სულს მსახიობი არაჩვეულებრივად ნიჭიერი ქალბატონია დღეს ჩვენი სტუმარი ნინო ლეშა ძალიან ველოდები ჩვენს მოსვლას გამარჯობა მადლობა მოწვევისთვის პირიქით მადლობა. რაღაცა მეც ავცქმუტდი, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი სწორედ იმ ადრენალინებზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც თურმე თქვენს ყარებიათ ძალიან. ანუ თქვენ თვლით, რომ სტრესი შეიძლება კარგი იყოს? აი ახლა გისვენდით და აი სწავლას სიბერემდე, ხო იცით, აღმოვაჩინე, რომ იმას, რასაც მე სიამოვნებას და ვთქვათ ექსტრემს ვეძახი, რაც ვანიჭებს სიამოვნებას ექსტრემალური, საქანელა იქნება ეს თუ რაღაც ასეთი, ყოფილა სტრესი, თანაც სასიამოვნო სტრესი. საერთოდ ზოგადად ჩვენ ისეთ ყოფაში გვიწევს ცხოვრება, აი ჩვენი თაობის წარმომადგენლებს, რომ სტრესი ჩვენი განუყოფელი ნაწილი დარჩა, როგორც უარყოფითი, ასევე დადებით. ამიტომ რაღაცნაირად კი ინდივიდუალურია მართალია ადამიანი და ყოველას ვერ მოსთხოვ ერთნაირად იყოს პოზიტიური თავის თავთან დალდატანები თუნდაც რომ აი ისედაც ყოველდღიური რუტინული და დასტრესილი ცხოვრება შევცვალოთ თქვათ რაიმე სასიამოვნო სტრესით მაგრამ თუ გვინდა რომ მაგალითი მივცეთ თუნდაც იმათ ვისაც ეს არ შეუულია მაგალითი ვართ ჩვენ ჩვენი შვილებისთვის
რომ რაღაცა რომ ცუდი ხდება, შევხედოთ იმ კუთხით, რომ იქნება იმიტომ მიგზავნის ამას სამყარო, რომ ან რაღაცა ვისწავლო, რაღაცა გამოვასწორო, ან ჩემი კარმაა და აღარ დავუშვა ასეთი შეცდომები, ხო? რაღაცნაირად ვცდილობ ხოლმე, რომ ყველაფერი მევიღო დადებითად. თქვენ როგორ იქმნით ამ კარგ სტრესებს? დილიდან სტრესს დადებთ. გავიღვიძე, გავახილე თვალები და მზე დავინახე და უკვე ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მიყვარს. იმიტომ რომ ჩემი ენერგიის მამოძრავებელი, აი ის მე მაძლევს ძალიან დიდ ენერგიას. შვილები, რომლებიც ყავს ჯანმრთელი, როცა მშვიდობაა ქვეყანაში, შენ უნდა იყო ბედნიერი და მადლობელი. ეს თავისთავად, ეს არის ხელშეუხებელი, ეს არის აქცევა აქედან და როცა დილას ბედნიერი იღვიძებ, კი გახსენდება იქ, რომ დედა ეხლა იქ გვარ გასაქცევი, აქ ვარ გამოსაქ, რა თქმა უნდა, სულ არის. აბა, რა არის სტრესი? აბა, აი პოზიტიური სტრესისთვის, აი საპოვნელადან რაღაც ამის მოსახება. დავინახო, კარგი, ნახეთ, მე იმ სამგან რო ვარ დღეს გასაქცევი იქიდან, ხო, მაქვს მე რაღაცა ისეთი, რომელსაც მე ბევრ კეთილ საქმეს მოვახმარ. გავახარებ შვილებს და ასე ყველაფერს არ თავის მეორე მხარე და ყოველ შემთხვევაში რთულია, განაადვილია. უნდა ვეცადოთ, რომ დავინახოთ დადებითი იქ. მაგრამ მე აზრადაც არ მომივა, რომ პარაშუტით გადმოხვდე. თქვენ? მე აზრად მომივა კი არა, ერთ-ერთ ოცნებაში არის, მაგრამ ვთვლი, რომ ალბათ მაგისთვის საჭიროა მზაობა. ფიზიკური თუ მენტალური? აი როგორი? ფსიქოლოგიური კიდე ნაკლებად ჩემთვის, რახანმე ექსტრემი მიყვარს. ვფიქრობ, რომ აი წნევის ცვალებადობამ შეიძლება რაღაც მომენტში არ ციცოდე რამე რო გჭირს და იყვანო სავალალო მდგომარეობამდე. ამიტომ შესაძლებელია გაესინჯო, მიხვიდე მაქამდე, რომ ხარ თუ არა მზად ამისთვის, თორე მე ხლა ის ამერიკულ ატრაქციონებს, აი გიჟდე, გავაკეთე 2 წლის წინ გადმოვფრინდი ზიპლაინით. გავიდა 2 წელი. მივიღე დიდი სიამოვნება და ადრენალინი, მაგრამ არავინ არ თქვა, რომ ქვეცნობიერი შიში არ არის და რატომღაც აი ქვეცნობიერი შიში უფრო მეტ სიამოვნებას განიჭებს, ალბათ არის ფსიქოლოგიური, რომ რამაგარია გადავლახე. ეს არის ალბათ ჩემთვის, ეგ ადრენალინი. ხო, მაგრამ დროსთან ერთად არ შეგეცვალათ ეს ადრენალინის წყაროები, იმიტომ რომ თავიდან მეც ესე ვიყავი, ყველაზე რთულ ატრაქციონებზე ჯდებოდი და ძალიან მომწონდა და რაღაცა. კი, გეთანხმები. მაგრამ მე ასაკთან ერთად ცოტა მომიდუნდა ეს სიამოვნებები. მაგ ეხა სიამოვნება კი არ მომიდუნდა. სიფრთხილე უფრო მეტად ვიჩენ. ვცდილობ ხოლმე, რომ აი აბსოლუტურად მზად ვიყო ეგეთი რაღაცების წინ. ვაი, მე ეხა გამახსენდა, ეს ბავშვებთან ერთად წავედი გასართო პარკში საზვაგარეთ და თან ვფიქრობ, მე არ დავშდები, თქო, აღარ შემიძლია უკვე ეგეთი რაღაცები, თქო, მაგრამ მქონდა ესეთი ინფორმაცია, რომ საშიშ ოთახში შევდიოდით. მოკლედ, შევედით ამ საშიშ ოთახში, მე ბავშვებთან, ცოტა ვიღაცა დაგვეჭყანება, ცოტა ვიღაცა საიდანღაც გამოგიყვებს, თავს ეს ყველაფერი არის დათმული და აი ნახე, უბრალოდ ესე შევხედოთ და შევედით ლიფტში და დაიკეთა ეს ლიფტი და ჩაქრეშუქი და ახლა ველოდები ვიღაცა რომ დაიჭყავს და უცებ რაღაცა ხმარი, ბუმ, რაღაცა გადაიწია და მივხვდი რომ მივეკანებით ობსკულისკენ, აი როგორც ია დაწავედით და ანუ მივხვდი რომ სულ სხვა განახავდი იქ, სადაც საშინლად არ მინდოდა რომ შედარიყავი და მოკლედ თან მივხვდი ჩამერთო მშობლის ინსტინქტი, რომ ბავშვი არ შევაშინოა ახლა ამიტომ, იმიტომ რომ ბავშვი ჩუმაცის, ვერ მივხვდა რა ხდება და ანუ დედა, მოდი ახლა უნდა ვიყვიროთ ჩვენ და ნუ ვყვირივარ და აი ხმაც იკარგება სადღაც საერში, ისეთი სისტრაფით მივდივარ თქვენოთ. მე რა უცე მორჭება, მე და ზემოთ მივდივარ და აგვაკრავს ჭერს. მოკეთ ერთი მომენტი, რომ სახურავი გაიხსნა, სადღაც თავი ამოვყავით უმაღლეს წვერვალზე. მიხვდი რომ გვირაბის ბოლოს სინათლეა. ანუ საერთოდ შეცდომა დაგვემართა სულ სხვაგან აღმოჩნდით, მაგრამ რო გადმოვედი იყო ისეთი მაგარი შეგრძნება, რომ ну, რომ ცოდნოთ ამაზე 1000 წელი არ დავშდებოდი, მაგრამ რო დამთავრდა და შევიგძნეს რაღაც უკვე გამარჯვება, რომ ეს ჩვენ შეეცოდა, ეხაც გძნობ ამას, აი ამ ტანში, რომ ჩვენ ამ სათაშორის ტიპო ფსიქოლოგიური საშინელებათა ჟანრის ფილმებზე ვიჟდები. გამახსენდა ეს. მე მართლა ვუყურებ როგორც პროფესიონალები, როგორ მაგრა თამაშობ, იმიტომ რომ ყველაზე რთული სათამაშოა შიში ბუნებრიობასთან რომ მიაახლოვო, ხო? აი ყველა სხვადასხვანაირად გადმოსცემს. გარკვეული ტრენინგი არის ჩვენი შიშების დაძლევის და ანუ ალბათ, ხო. მაგრამ სულ ვიძახი, რომ აი ჩვენ ცხოვრებაში ხა იქ ბნელა. რაღაცა ხმები ისმის და თამაშობს, მაინც მიდის.
გამორიცხული არა ჩვენ ყოფაში მაინც შევიდეთ იქ რისიც გვეშენია ხო და ამიტომაც არის კინო და იმაზე მეტად მე რომ მაინტერესებს იქ რა არის ეგ არის ყველა საინტერესო ესეც ერთგვარი ისეთი ადრენალინია ჩემთვის რომ აი მაგრა თამაშობენ აი რაღაცა საშინელება ხდება რაღაცა და ასე ხო და რა წამოგახტუნებს მოულოდნელი ხმა რაღაცა ზუსტად ჯანდაბაში ხო აი ყველაზე ესეთი გიჟური რა გაქვთ გაკეთებული თქვენს 4 შვილი გავაშინე მეტი სტრესი რა გიჟო სცენაზე გასვლის დროს გაქვთ აი რაღაცა აი ეს კარგი სტრესის შეგდება და ანუ ამ დრომდე და ერთი სული მაქვს რომ დაიწყოს მანამ ვნერვიულობ როგორც კი გავდგავ სცენაზე ფეხს და აი განათების სხივი დამეწემა ვარ იქ სადაც მე უნდა ვიყო მიყვარს ის სხივი სითბო მანიჭებს სიამოვნებას და რას თავარია ჩემი არაჩვეულებრივი მაყურებელი განსაკუთრებით მოზარდ მაყურებელთა თეატრში როცა ყველაზე დადებითი მაყურებელი მიყურებს რომელსაც ვერ მოატყუებ და ცდილობ კიდევ უფრო მართალი იყოს სცენიდან ვიდრე ჩვეულებრივი კი, იმიტომ რომ ყველაფერი იციან და გზნობენ განსაკუთრებულად, კი მოზარდები და ბავშვები. ხო და გადავიდეთ ახლა ჩვენ კარგ სტრესებზე და მოგვიყვით რა სარგებლოს გვაძლევს ეს კარგი სტრესები. ხო, ანუ კარგი სტრესი, ანუ ეს ეულსტრესი, ესე ვთქვათ, მას ბევრი დადებითი ფუნქცია აქვს. პირველი არის ის, რომ ჩვენ გვაძლევს რაღაც მობილიზაციის საშუალებას, რაც ქმნის უფრო პროდუქტიულს. ამ დადებითი სტრესების გარეშე, ხო, ანუ ჩვენ არ გვექნებოდა რაღაც ბედნიერების შეგრძნება და ანუ სიცოცხლის არსის ალბათ შეგრძნება, ანუ ამ ემოციურის, რომ მართლა ცოცხალი ხარ და ანუ ყოველი წარმატება, ანუ შენთვის ხო, ანუ ეს დადებითი სტრესი არის, თვით დამკვიდრების შენი შინაგანი თვით დამკვიდრების, ანუ კიდე ერთი გამარჯვება, რაც ანუ კიდე უფრო მეტ პოზიტიურ ამბავს ქმნის მომავლისთვის. რომ კიდე ანუ როდესაც ამაში ჩაერთვები ყოველთვის გინდა ყოველ შეიძლება ნებისმიერი კარგი საქმე გაკეთდეს უკეთესად. აჰა. კი. თქვათ ესე. რასაც შეიძლება ყოველთვის შეიძლება რომ უკეთესად გაკეთდეს. ამიტომ აი ამ უკეთესობისკენ მიდიხარ და ახალ მიზნებს სახაო, ანუ რაღაც ვითარდები და რაღაცა ადამიანად პიროვნებად ჩამოყალიბდება. მეცნიერები ამბობენ, რომ კარგი სტრესი აუმჯობესებს ჩვენს მეხსიერებას, აუმჯობესებს კონცენტრაციის უნარს, ასევე უკეთესად ვეწყობით საკუთარ შესაძლებლობებს და ზოგადად საკუთარ თავსაც და აძლიერებს იმუნურ სისტემას. კვლევების მიხედვით აღმოჩნდა, რომ კარგი სტრესი აუმჯობესებს, ანუ დადებითად მოქმედებს ჩვენს იმუნურ სისტემაზე. ძალიან დიდი მადლობა, ნინო. მადლობა თქვენ, რომ გვეწვიეთ, გაგვიზიარეთ თქვენი ამბები, მათ შორის ამ კარგი სტრესისა და მათ შორის იმ კარგი რაკურსისა, რომლითაც თქვენ ხედავთ სამყაროს და ცდილობთ, რომ სწორედ ამ რაკურსით, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობა გაიაროთ და კარგ სტრესებს გისურვებთ ხო როგორ თქვა მაგრამ რაღაც თვალსაჩინო სასარგებლო წყობა და თუმე იმპულიტეტს უხდება აბა ვიწედო ძალიან კარგად ხარ განწყობილი კარგი სტრესების მისამართით ხო და ჩამოგვითვალეთ რამდენიმე კარგი სტრესი ხო არა გაქვთ კარგი სტრესი ხო არა გაქვთ რომელიც ყოველდღიურობა შეიძლება მართლაც გამოგვადგეს კიდევაც რომ ეს რაღაცა გაახლების შეგრძნება გქონდეს ან ადრენალინს რო ახლავს ხოლმე ეგეთი მოკეთ ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მაგალითი, დაუცილებელი მაგალითი, ეს გახავთ ფიზიკური აქტივობა. ანუ დღეში რამოდენჯერ მაინც უნდა შევეცადოთ, რომ დავკავდეთ რამე ვარჯიშით. სახლის პირობებში. ეს უკვე დავისტრესებს. მაგრამ ალბათ ეს კარგი სტრესის მომენტი, როდის დგას იცი ვარჯიშზე, რაი უკვე რო ფიქრობ აღარ შეგიძლია კიდე ერთი აზიდვან, კიდე ერთი პრესი და რო გეტყვის ის რომ მიდი შენ შეგლე კიდე 800 რო შვები ალბათ ეს არის ის გამარჯვება რომ რამდენი შეგძლებია და ის კარგი სტრესი. სწორად და ზომიერად ვარჯიში ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი ეს კარგი სტრესი რომელიც უნდა ჩავრთო ჩვენს ცხოვრებაში და მოგიწოდებთ რომ ისე ირნოთ მაინც და ტემპში თუ კი რაღაცა სხვა მეტად უფრო კომპლექსურ ვარჯიშს არ გააკეთებთ. და მეორე კარგი სტრესი არის მოგზაურობა. ყველას გვაგანცა. აი, და რო გადიხარ სახლიდან და რო იცი რომ რაღაცა განსაკუთრებით რაღაც ახალ ლოკაციაზე როდესაც მიდიხარ, წინასწარ რაღაცებს წაკითხული გაქვს, გინდა რომ ის ნახო რაღაცა და ნუ აი ეს სამზადის და თვითონ პროცესიც ანუ ძალიან ძალიან სასიამოვნოა. ნუ ამას მეორენაირად. ისე რა სწვებით? ისეთი
კარგი სტრესები აქვს გიორგის მიღებული, ახლა გამახსენდა მოგზაურობას რო უკავშირდება. ბავშვობაში ძალიან მიყვარდა ეს Discovery Channel-ი და ნუ ეს ზვიგენები და ასე შემდეგ და ნუ გამიმართლა მოხვდი სამხრეთ აფრიკაში. იმ ადგილას სადაც ისინი ბინადრობენ და ამ გალით ჩავედით მე და ჩემი ორი მეგობარი და ნუ აი ეს მოლოდინი წყალში რო აი ეს საიდან მოვა და როდის მოვა ეს ესეთი სტრესია. ანუ კარგი იყო ეგ სტრესი, კარგი იყო? კი, კიდე ძალიან საინტერესო იყო ჯუნგლებში აღმოჩნდა არგენტინა ბრაზილიის საზღვარზე და ისიც ძალიან სხვა სამყაროა და იქ ხვდები რომ ადამიანი ანუ ბუნებას ეკუთნი და ადამიანი არის რაღაცა. ჭიანჭველა იმ ოკეანეშიც და იმ აი სადაც ესეთი ექსტრემალური ბუნებრივი პირობები არის. მოკლედ დიდაჩედი ადგილი იქ არის, მაგრამ ანუ დიდი სიამოვნება. გიორგი, ამას მეორენაირად კულტურულ შოკს, ანუ სტრესს უწოდებენ, ხო? და ხშირად იძახიან, რომ აი შეერთებულ შტატებში რომ ჩახვალ იმ შენობებს, რომ დაინახავ, კულტურულ შოკში ჩავარდები, მაგრამ მე პირველად მომივიდა ინდოეთში, რომ წავედი, აი შენც იგივე განცდა გეკნებოდა, სხვა გარემოში ხარ, სხვა გარემოში ხარ და ეს არის ერთგვარი კულტურული შოკი. რამდენი კარგი სტრესი მელოდია, ეს სამოგზაურო მქონია ძალიან. ახალ ადგილას წასვლა. ეს ძალიან ძალიან სასიამოვნო ახლა ყველასთვის. ანუ თუ არ მივდივართ ეს ყოველდღიური მადრო ვაქცით, რომ ჩავალაგოთ და მოვალაგოთ არტო სტრესები. კარგად დაისტრესე. ხო გვინდა ყოველდღიურობაში, აი ჩავალაგე. ანუ ხო, ეგ გვინდა ხო შესაძლებლობები უნდა ეთხოვდეს ჩვენ სურვილებს. კარგი, მაშინ რაცაც შესაძლებლობები გასწუდება, ის ანუ მოგზაურობა ყოველთვის არ გამოდის, მით უმეტეს ყოველდღე, ნუ ეს 1000 ერთხელ და აი აი იმას ვივარჯიშოთ და ჩავალაგოთ. მოვალაგოთ. დები. რა შეიძლება კიდე გამოგვადგეს ყოველდღიურობაში? კიდე ყოველდღიურობაში შეიძლება გამოგვადგეს ცივი შხაპის მიღება, ან აი დაუშვათ შეგეძნება როდესაც ცივ აუში ხტები, მოკლედ აი ამ სტრესის მიყენება, ანუ ჩვენ ორგანიზმისთვის ანუ იწვევს ათ გარკვეულწილად კუნთების, ხო, კუნთების მოდუნებას, ენდორფინის გამოყოფას, აცნევის რეგულაციას, რაც ანუ დადებითად მოქმედებს ჩვენზე, მეტ მობილიზაციას გვიკეთებს და ნუ შესაბამისად მეტ უფრო პროდუქტიულები ხდებით. აბა კიდევ გვაქვს რაღაც ეს პოპკორნი ტყვილო ხომ არ კიდევ თაკ რა ხდება? მობძანდი, წამობძანდი, შემდეგ სტრეს განახებ, რა შეიძლება იყოს კარგი სტრესის მაგალითი. მობძანდით და ეს გახავთ საქანელა. სტრესია საქანელა? კი, კარგი სტრესის მაგალითი. მეტეთ ეხა თუ და ვერ ეხა მართლა სტრესი იქ. ჩიკა ეს არ გინდა. უკვე კარგია, უკვე კაია. ნახე რა კაია. ნუ ატრაქციონზე ჯდომისა შეიძლება შეგეშინდეთ და ნუ სტრესში ჩავარდეთ, განიცადეთ. დაჩნია როგორი ატრაქციონია. თუმცა საბოლოო ჯამში ეს შიში პოზიტიურად მოქმედებს ადამიანზე და მის ჯანმრთელობაზე. ისე კი ვისია მოვნე სხვათა შორის. და ბოლოს შეგვიძლია გირჩიოთ საშინელებათა ფილმების ყურება, რომელსაც მართლა თერაპიული ეფექტი ჰქონდეს. ანუ იმ მომენტში ანუ განიცდი რაღაცა უარყოფით ემოციას, მაგრამ ასევე ადრენალინი გამოიყურება, მობილიზაცია, ანუ გარკვეული ატრენინგებ შენ თავს სტრესის მიმართ. პოპკორნი იმითო დევს, ანუ კინოში ხო, ანუ კვებით, ანუ კინოში მე ეს ნაწილი ხო, რაღაცის ჭამით, ანუ ჩვენი ენდორფინის კონცენტრაციას ვაბალანსებთ იმ ადრენალინთან, რაც გამოიყურება. ესე იგი საშინელებათა ფილმი არ უნდა უყურო ისე უჭმელზე და ჭამის პროცესში. თუ გაჩნდა რა გამოცდილება გაქვს? მე მიყვარს კარგი ფილმები, კარგი სტრესავრები კი არა. მე ამარჩევანი და დავიტოვებ ვარჯიშს, დავიტოვებ შხაპის ვარდერსიას. მოგზაურობას დარწმუნდი ვარ. ჩავალაგე გამოვლაგე. პოპკორნ თავისთვის ისე ცალკე და საქანელა ხომ მომწონდა, უფრო რთულის არ ვიცი, მაგრამ საქანელა კარგი რამეა. ნებისმიერი რამ რაც ჯერ არ გიცდიათ და გინდათ რომ გამოცადოთ, ყველაფერი ის რაც კარგ ემოციებს დაგიტოვებთ და ემოციების განცდაში დაგეხმარებათ, ეს ყველაფერი შეიძლება ჩაითვალოს კარგ სტრესად. შეიძლება ეს იყოს ველოსიპედის ტარება, ციკურები, ცრიალის, სკეიტბორდზე ხატვა, თხილამურები, როგორც მთის ასევე წყლის და ასე შემდეგ. მაგრამ ანუ ყველამ უნდა გავითვალისწინოთ რომ ანუ ის კარგი სტრესი, მაინც სტრესია.
Aha. Შესაბამისად, ამ კარგ სტრესს რომ გადავიტანთ, ანუ ჩვენი ორგანიზმი აუცილებლად დამშვიდდეს, ხო? რაღაცა ნეიტრალურ მდგომარეობაში უნდა გადავიდეთ, დავისვენოთ, რომ აღვიდგინოთ ის ნივთიერებები მარტივად რო ვთქვათ, რაც დაგვეხმარება უკვე ახალი კარგი სტრესის გადატანაში, იმიტომ რომ ნებისმიერ ამე იფიტება, ანუ მუდმივად ამ კარგ სტრესში გადავალთ ალბათ მე დისტრესში. ხო, რაღაცა, ანუ ყოველში როგორც თქვით, ზომიერება საჭირო. ნამდვილად. ძალიან კარგი იყო ეს სასაუბრო თემა, იმიტომ რომ სტრესის სხვა მხარე, ესე ვთქვა, დავინახეთ, გამოვიყენეთ ეს სტრესი იმისთვის, რომ იგივე იმუნიტეტი გავიძლიეროთ, როგორც თქვენ თქვით, რაღაცა მობილიზება, კონცენტრირება მოვახდინოთ და ჩვენი შიშებიც გადავლახოთ და გავწუხნათ. წარმატებასაც მივახციოთ და ახალი რაღაცებიც, ახალი შესაძლებლობებიც დავინახოთ ჩვენ საკუთარ თავში. ვივარჯიშოთ. ცივ შხაპზე იფიქრეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ აი ამ კარგი საუბრისთვის და ამ შეხვედრისთვის.